მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას მე რეპორტიორი, რომლის წარდგენიც არის სამოქალაქო ჟურნალისტიკის კლუბი. მე კი გახლავართ ნინო ჭელიძე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხება ცხოველებს და არა მხოლოდ ცხოველებს, არამედ ადამიანებსაც, რადგანაც ეს არის პრობლემა, რომელიც გვხვდება საქართველოს თითქმის ყველა დიდ ქალაქში. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის სოფო ბეროშვილი, სოფო მოგესალმებით. სოფო გახლავთ თბილისის მუნიციპალური თავშესაფრის ადმინისტრაციის მენეჯერი, თუმცა ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ წლებია და ასევე წლებია ვიცი, რომ აქტიურად ხარ ჩართული ცხოველთა დაცვის უფლებებში. სოფო, ჩვენ გვაქვს საკმაოდ დრო იმისთვის, რომ ეს თემა რაღაცნაირად გავშალოთ და მინდა რომ მაყურებლისთვის იყოს რაც შეიძლება მეტად ინფორმატიული, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ. ამიტომ მოდი დავიწყოთ სუთავიდან, დავიწყოთ მუნიციპალურ თავშესაფრიდან, რადგანაც ვიცი, რომ თბილისში არის რამდენიმე თავშესაფარი, აქედან მათი ნაწილი არის უკვე კერძო ინიციატივა და გვაქვს მუნიციპალური თავშესაფარი. რა ხდება მუნიციპალურ თავშესაფარში? რა სერვისები შეუძლია მიიღოს ადამიანმა, რომელიც მიაკითხავს მუნიციპალურ თავშესაფარს? და რამდენი ძაღლი, ანუ ეს ყველაფერი მოგვიყევი სოფო. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან დიდი მადლობა სამსახური და თუმცა ისევ ცხოველების თემაზე უნდა ვისაუბროთ. ნამდვილად არ არის ეს მოცდენა, პირიქით ძალიან დიდი მადლობა რომ დაინტერესდი ამ თემით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ნამდვილად დაგეთანხმები რომ აღნიშნავ რომ ეს მხოლოდ ცხოველებს არ ეხება, ეს ეხება ადამიანებს. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს მიზანი არის რომ შექმნას ჰუმანური და მეგობრული და უსაფრთხო გარემო ადამიანისა და ცხოველის თანაცხოვრებისთვის. ეს არის ასე ვთქვათ ჩვენი მიზანი და როგორც უკვე აღნიშნე არის რამდენიმე თავშესაფარი თბილისში. ჩვენი თავშესაფარი არის თბილისის მუნიციპალური თავშესაფარი, სადაც ამჟამად არის განთავსებული დაახლოებით 300 ცხოველი, ძაღლი და კატა. და ძირითადად ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არის ცხოველთა პოპულაციის მართვა, რაც ნიშნავს იმას, რომ სოფლიოში აპრობირებული ჰუმანური მეთოდი ერთ-ერთი ქუჩის ცხოველების ჰუმანური მეთოდი ძალიან კარგი რაღაცა ახსენე, იმიტომ რომ ჩემი აზრით საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობა გერგოთ თქვენ. იმიტომ რომ ხა მე უბრალოდ მაყურებელს არ მინდა ეს კადრები ვაჩვენო, რაც გვახსოვს რა ხდებოდა მანამდე. ანუ ძაღლების აი ეს ხოცვა ჟილეტვის კადრები არის არქივში შემორჩენილი, მგონი დენი თუ ელექტროშოკით რაღაც მაშებით რაღაც საშინელი კადრებია და როგორ მე ბეიკერის ორმო რომელიც დღემდე არსებობს, ოღონდ ცოტა სხვა მიზნით რამდენადაც ვიცი, ხო, ანუ საშინელი წამებით კლავდნენ ამ მიუსაფარ ცხოველებს, რომლებიც საერთოდ საშიშრობას არ წარმოადგენდნენ ადამიანისთვის. კი, იყო პერიოდი, როდესაც თბილისში ასე ვთქვათ მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ ქუჩის ცხოველები უნდა განადგურებულიყვნენ. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ეს ყველაფერი წარსულში დარჩა. ანუ გეგმაიყო ყველა მიუსაფარი ცხოველი საერთოდ თბილისში აღარ უნდა ყოფილიყო, იმიტომ და ამას აღწევდნენ განადგურების მიზნით. მიუსაფარ ცხოველსაც როგორც ვიცი რაღაც თავისი ასე ვთქვათ მისია, კისრია, გარკვეული ეკოლოგიური მისია. აი მივალთ აქამდე აუცილებლად, როდესაც აღნიშნე რომ ცხოველთა პოპულაციის მართვა ჩვენთან ხდება ჰუმანური მეთოდებით, ეს არის მსოფლიოში ერთადერთი აპრობირებული მეთოდი, ანუ ასე ვთქვათ უსახლკარო ცხოველისთვის გამრავლების ხელოვნური შეწყვეტა და სტერილიზაცია კასტრაციის გზით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან როდესაც შემოდის ცხოველი, მას უტარდება ანალიზები, თუ ის არის ჯამრთელი, ან ჭირდება ელემენტარული ასე ვთქვათ დახმარება, იმ წუთას სასწრაფო დახმარება, მაგრამ და მას უტარდება ეს დახმარება, აღმოჩენილი იქნება მცირადი ელემენტარული დახმარება, შემდეგ მას უკეთდება სტერილიზაცია, კასტრაცია, იცრება მიუსაფარი ნებისმიერი ცხოველი, რომელიც შემოდის ყველას უსაფკარო ცხოველი, მაგრამ ჩვენთან შემოდიან ასევე რა თქმა უნდა პატრონიანი ცხოველების, დაკარგული ცხოველებიც და უსაფკარო ცხოველს ასე ვთქვათ, თუ ყავს მიმკედლებელი, სტერილიზაცია, კასტრაცია და სხვა პროცედურები, ასე ვთქვათ, ანტირაბიული ვაქცინის, ანუ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინის შემდეგ ვუბრუნებთ მეორე დღესვე მიმკედლებელს, ასე ვთქვათ, და ვაკედლებთ მას ოფიციალურად და ეს იმას ნიშნავს, რომ ცხოველი არის მიკედლებული, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არის ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, პატრონობაში. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც არის ცხოველი მიკედლებული, მეთვალყურეობის ქვეშ არის, კონკრეტული ადამიანი იღებს პასუხისგებლობას, რომ მას დააპურებს, დააწყურებს და გაუწევს ელემენტარულ ვეტერინარულ მომსახურეობას და გადაცრის, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ანტირაბიული ვაქცინა როგორც ვიცით ყოველწლიურად ხდება და ანუ სოფო ბოდიში ხა მაყურებელმა არც რო კარგად გაიგოს, ვიცი
გარედან აკვირდება საერთოდ ინფორმაცია არ აქვს. ასე ვთქვათ, გარემოში ჩვენგან გასული ცხოველი, რომელსაც ყურზე უკეთია ის საჭდი, არის აბსოლუტურად უსაფრთხო, ის აღარ მრავლდება, არ არის აგრესიული, არ წარმოადგენს სხვა ცხოველებისთვის, ადამიანებისთვის საფრთხეს და ასე ვთქვათ, ის რაც უკვე მოგახსენეთ, ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი ასე ვთქვათ, მუნიციპალური თავშესაფრის მისია არის, რომ შექმნას ადამიანებისთვის და ცხოველებისთვის უსაფრთხო საიმედო გარემო. ანუ წამებით რო კლავდნენ ცხოველებს, დაჭერილ ცხოველებს, ეს შეიცვალა იმ ჰუმანური მეთოდით, როდესაც აცრა კეთდება, სტერილიზაცია კეთდება და ბრუნდება აყვანის ადგილას. კი ბატონო, ანუ იმ გარემოში რაც იმ ძაღლისთვის ასე თუ ისე უკვე შეჩვეულია ეს ცხოველი იმ გარემოს, იცნობს, ასე ვთქვათ, იცნობს იქ ცხოველთა მოყვარულებსაც, უკვე ადაპტირებული არის, მისთვის ეს უცხო გარემო არ არის და ეს ცხოველი ბინადრობს იქ, სანამ არის ცოცხალი და აღარ მრავლდება, რაც თავარი არის. ანუ როდესაც მოქალაქეები ითხოვენ ხოლმე რომ წავიყვანოთ ცხოველი და აღარ დავაბრუნოთ, ჩვენ მათ ყოველთვის ვუხსნით, რომ ასე ვთქვათ, ცარიელ ადგილას აუცილებლად შემოვა და დასახლდება სხვა ცხოველი. აი, მე გვინდოდა ზუსტად ძალიან საინტერესო თემას მიადექი, სოფო, იმიტომ რომ ხშირად არიან ადამიანები, სამწუხაროდ ესეთი, ვისაც ცხოველები არც ისე ძალიან უყვართ, ან უბრალოდ ფიქრობენ, რომ ის საიდანღაციდან გამოჩენილი ის უპატრონო ცხოველი არის საფრთხეს წარმოადგენს, ამიტომ რეკავენ, ითხოვენ წაყვანეს და ის შემდეგ რა ხდება, უკვე ამას ვეღარ აანალიზებენ და მოდით ეს განუმარტე სოფო შენ ხა ეს ძალიან კარგად იცი რატომ ჯობია რომ ეს მიკედლებული ცხოველი გახდეს უსაფრთხო და არა ის რომ წაიყვანეთ ახლა იმიტომ რომ შეიძლება ამან გვიკვინოს დიახ აი შიში აქვს თქო რომ აი შეიძლება გვიკვინოს ჩვენგან გასული ცხოველი კიდევ ერთხელ გამეორდები რომ არ არის აგრესიული არ წარმოადგენს არანაირ საფრთხეს ასე ვთქვათ არც სხვა ადამიანებისთვის არც ცხოველისთვის და ეს ცხოველი ასე ვთქვათ მიკედლებული რომ არის და უკვე ადაპტირებულია ამ გარემოში, რა თქმა უნდა, ჯობს რომ ის ასე ვთქვათ თავის კონკრეტულ პერიმეტრს იცავს და ბინადრობს კონკრეტულ ადგილას ის კონკრეტული ცხოველი. როდესაც ის ადგილი ასე რომ ვთქვათ თავისუფლდება, იქ აუცილებლად მოდის სხვა ცხოველი, რომელიც შეიძლება იყოს ან დაავადებული, ან აგრესიული, ან რაღაც სხვა პრობლემით. ანუ ცარიელ ადგილს ყოველთვის იკავებს სხვა ცხოველი. ამიტომ ყოველთვის ჯობია რომ პირიქით, როდესაც იქ ხედავთ რომ არის საჭდიანი ცხოველი, მას ასე ვთქვათ მოვექცეთ ჰუმანურად, 1-2 ლუკმაც ვაჭამოთ მას, თუ მივიკედლებთ უკეთესი იქნება, დავიმეგობროთ და ჰუმანურ და მეგობრულ გარემოში შევძლოთ ცხოვრება ცხოველებთან ერთად, იმიტომ რომ მათაც აქვს სიცოცხლის უფლება და ისინიც ასე ვთქვათ ცხოვრობენ იმ კონკრეტულ ქუჩაზე, იმ ქუჩის მაცხოვრებლები არიან. ანუ სოფო ესე იგი უმჯობესია თუ ჩვენთან მოვა ცხოველი, ჩვენ ამ ცხოველზე ზრუნოთ, მით უმეტეს თუ არის საჭდიანი, იმიტომ რომ ის არის უკვე აცრილი და საფრთხეს თითქმის არ წარმოადგენს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მაგალითად აი ჩვენ უბანში გამოჩნდა ძაღლი, რომელსაც ეს საჭდი არ აქვს. ამ შემთხვევაში იძახებენ ჩვენს 112-დან იძახებთ ჩვენს ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს, ჩვენი ეკიპაჟები მოვლენ, გადაიყვანენ მას და შესაბამისი პროცედურების შემდეგ, ანუ ანალიზების, სტერილიზაცია, კასტრაციის შემდეგ და ვაქცინაციის შემდეგ დააბრუნებენ იგივე ადგილას. ეს რა დროს სჭირდება იმ პროცედურას ძაღლი? მეორე დღესვე ვაბრუნებთ ხოლმე ჩვენ. ანუ ერთ დღეში უტარდება ყველა ეს პროცედურა? დიახ, დღეს რომ შემოდის ცხოველი, მას უტარდება ყველა პროცედურა და მეორე ოპერაციიდან მეორე დღესვე ვაბრუნებთ, ასე ვთქვათ, ჩვენ იგივე გარემოში ცხოველს. გასაგებია. თუ ყავს მას ასე ვთქვათ მიმკედლებელი, მას უკავშირდებით და უთანხმებთ, რომ ამ კონკრეტულ ადგილას მოვიყვანთ აი ამ და ამ დროს ცხოველს და ანუ როგორც მიყავთ, ისევე ადგილზევე აბრუნებთ, ანუ მიმკედლებელი. ამ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, დამატებით სერვისს თავაზობთ მიმკედლებას, ხო? დამატებით სერვისი არ არის ეს, ანუ ვთქვათ, ჩვენს ფუნქციებში შედის, თუ მიმკედლებელი ყავს ის ესწრება დაბრუნებას, იმიტომ რომ მას უნდა გაუფორმდეს ოფიციალურად მიკედლება ამ ცხოველზე და ეს პლუს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ამ ცხოველზე იქნება გამოძახება სხვადასხვა მიზეზის გამო, ჩვენ აუცილებლად შევატყობინებთ ამ მიკედლებელს, რომ მის მიკედლებულ ცხოველზე არის გამოძახება ან მოხდა ჩვენთან თავშესაფარში ამ კონკრეტული მიზეზის გამო. ანუ ასე რომ უბრალოდ რომ გამოგვიძახონ, რომ იცით რა არის ეს ცხოველი არის და გადაიყვანეთ, იმიტომ რომ
და რო აქ იყოს ეს ასე არ ხდება. სოფო, აი საჭდი და თუ მიკედლებული არის ვიზი არის მიკედლებული რომელი ქუჩიდან ავიყვანეთ, რომელ ქუჩაზე დავუბრუნეთ, ეს მთლიანი ინფორმაციის მატარებელი არის ამ იდენტიფიკატორით. ცხოველის იდენტიფიკაცია ზოგადად არა მარტო ქუჩის ცხოველის, არამედ სახლის ცხოველისაც არის აუცილებელი და ეს თბილისის მოვლა-პატრონობის წესში არის გაწერილი. აუცილებელი არის ჩვენი სახლში მყოფი ცხოველი, იგივე ძაღლიან კატა, რომელიც ყავს, იყოს იდენტიფიცირებული, მათ შეუძლიათ ასე ვთქვათ იდენტიფიკაცია მოახდინონ ან ტატუთი, ან ყურზე საჭდით, ძაღლის შემთხვევაში, ან ჩიპირებით. და ჩიპირება არის ყველაზე. აი, გუნდა მეკითხა, ჩვენთან არის ეგ? კი, არის ჩვენთან ჩიპირება, უკვე რამდენიმე წელია აქტიურად 2015 წლიდან ეს უკვე სავალდებულო არის პატრონიანი ცხოველებისთვის და როდესაც ცხოველის ჩიპირება არის ეს აუცილებელი. ასე ვთქვათ და ძალიან კარგი რაღაც ეს ნიშნავს იმას რომ ცხოველს ენიჭება პირადი ნომერი და მე პატრონეზე ფორმდება როგორც მისი საკუთრება და მისი დაკარგვის შემთხვევაში ადვილად მოხდება ასე ვთქვათ პატრონისთვის დაბრუნება იმიტომ რომ ცხოველი როდესაც ჩვენთან შემოდის აი გავაგრძელებ იმ თემას ჩვენთან ხდებიან დაკარგული ცხოველებიც რა თქმა უნდა და როდესაც ჩვენთან თავშესაფარში შემოძეს ცხოველი არის უკვე იდენტიფიცირებული, ჩვენ უკვე ვიცით ეს ცხოველი ვის ეკუთვნის, შემდეგ უკავშირდებით მას და მიყავს კი, ადვილად პოულობენ. ან თქვათ თუ დაკარგა ვინმე თავისი იდენტიფიცირებული ცხოველი, აუცილებლად უნდა შეგვატყობინოს ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდეთ რომ ეს პატრონი ეძებს მას, ასე ვთქვათ, საკუთარ ცხოველს და თუ შემოვა ჩვენთან ასეთი იდენტიფიკატორი ცხოველი, რომ მას შევატყობინოთ ჩვენთან მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ ვეძებთ ხოლმე ჩვენთან როდესაც შემოდის დაკარგული სტატუსით ცხოველი 10 დღის განმავლობაში ვაქვეყნებთ ეგრევე ამ ინფორმაციას და 10 დღის განმავლობაში ვეძებთ პატრონს და თუ პატრონი არ გამოჩნდა შემდეგ ეს ცხოველი უკვე ჩუქდება. აი მაგ თემამდე მივალ, მაგრამ რა მაინტერესებს უფრო 300-მდე ცხოველი ახსენე, ხო? 300 დაახლოებით 300 ცხოველი ჩვენთან ყოველთვის იზრდება, ყოველ საათში იზრდება ცხოველის. ანუ ეს 300 ცხოველი, ანუ რა ტიპის ცხოველები არიან, ვიც ეს დამუშავების პროცესი და უნდა კასტრაცია, ეს აცრეს უნდა გაიარონ, თუ არიან ცხოველები, რომლებსაც უწევთ გარკვეულწილად ცხოვრება თქვენთან. ეხლა მე კი ვიცი, რომ თავშესაფრის გამტარი ფუნქცია გაქვს, ხო? ძირითადად. ჩვენთან მუდმივად ასე ცხოველის შენახვა არ ხდება, რომ მოიყვანონ, ჩააბარონ და სიცოცხლის ბოლომდე ჩვენთან იცხოვროს. ჩვენი ცხოველთა მუნიციპალური თავშესაფრის მიზანი არის პოპულაციების მართვა. ეს არ არის ისეთი ტიპის თავშესაფარი, სადაც სიცოცხლის ბოლომდე ცხოვრობენ ცხოველები, ან გადიან რაღაც ხანგრძლივ მკურნალობას, ან ასე შემდეგ. ეს არის პოპულაციის მართვის ცენტრი, ასე ვთქვათ, სადაც ცხოველი როდესაც შემოდის, ან უბრუნდება პატრონს თუ არის დაკარგული, ან ჩუქდება, ან ბრუნდება, ასე ვთქვათ, პირველდელ არეალში, სადაც ჩვენ ავიყვანეთ ეს ცხოველი. ჩვენთან არის დაახლოებით 300-მდე ცხოველი, ძაღლი, კატა, ლეკვი, კნუტი. აბა ძაღლები უმრავლესობაა იქნება, ხო? კი, მაგრამ არც ფიზოების და კატების ნაკლებობას განვიცით, მით უმეტეს ეხლა, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, მრავლდებიან ხოლმე, ძალიან ხშირია შემთხვევები, ისეთი სამწუხარო შემთხვევები, როდესაც თვალაუხელელ ლეკვებს და კნუტებს ყრიან და ამ შემთხვევაში ჩვენთან გადმოყვავს ეს და ვცდილობთ, რომ გამოვზარდოთ, ხელითაც ვაჭმევთ, თუ დედა გვყავს, ასე ვთქვათ, ვცდილობთ, რომ მას მივაღებინოთ და მინდა მოუწოდო, რომ დროულად იზრუნონ საკუთარი ცხოველის სტერილიზაცია კასტრაციაზე თუ არ უნდათ რომ მათი ცხოველი გაამრავლდეს, იმიტომ რომ რეალურად ცოცხალი არსების ახალდაბადებულის მით უმეტეს გადაყრა თან სანაგვეში ეს არის სისასტიკე და დაუშვებელი ქმედება. თუ არ გვინდა რომ ჩვენი ცხოველი გამრავლდეს და ვერ ვიღებთ ნაყარზე პასუხისმგებლობას, მაშინ ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა, სტერილიზაცია, კასტრაცია, როდესაც ცხოველი აღარ მრავლდება, პირიქით უფრო დიდხანს ცოცხლობს, უფრო მშვიდად ცოცხლობს. ასე ვთქვათ, ამ ძუნების პერიოდის აგრესია, როდესაც აქვთ ხოლმე კატებსაც და ძაღლებსაც, ეს საერთოდ ქრება, ხოლო სიბერეში ძალიან ხშირი არის შემთხვევები, არ აქვს მნიშვნელობა ცხოველი მრავლდება თუ არ მრავლდება, სიმსივნის შემთხვევები, რომელიც ასევე სტერილიზაცია, კასტრაციით მცირდება სიმსივნის გაჩენის შემთხვევები სიბერეში და შესაბამისად ჩვენი ცხოველი უფრო დიდხანს ბედნიერად და მშვიდად ცხოვრობს ჩვენთან ერთად. ამიტომ მოუწოდებ რომ იზრუნონ ამაზე. საფო როგორც მე ვიცი, თავადაც ყავს მიკედლებული, აი ესეთი გადაარჩინე კნუტი. კი. ხო, სად იპოვე? ეს იპოვა ერთ-ერთმა, კი, ჩემი ასე ვთქვათ 10 წლის კატა, რომელიც უკვე 10 წელია ჩემთან, კი, 10 წელია ჩემთან ერთად ცხოვრობს, სხვა შორის
საკმაოდ მოზრდილი გაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ ასე ბუნკერში გადაგდებული ვიპოვე 10 წლის წინ, რომელიც გაზრდილი მყავს საწოვარათი და ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა. ანუ ახალშობილი გაიმეტა ვიღაცამ ესე ბუნკერში სასიკვდილოდ. კი. იყო გადაგდებული, რომელიც რამდენიმე გრამი იყო, აი, დაახლოებით ასეთი თვალაუხელელი, რომელსაც გაუმართლა და გადარჩა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია ხოლმე, როდესაც ესე დიდხანს წყვეტენ დააგდებენ სანაგვეზე ან ინფექციით, ან ასე ვთქვათ, რაღაც სხვა გადაცივებით, ან ნორმალურად ვერ გამოიმუშავა დედისგან, ასე ვთქვათ, და რძისგან იმუნიტეტი კვდებიან ხოლმე, მაგრამ ამას გაუმართლა, გადარჩა და 10 წელი ასე ვცხოვრობთ. ბედნიერად. გაუმართლა, იმიტომ რომ შეხვდი შენ, მაგრამ სამწუხაროდ ცხოველებს ყოველთვის არ უმართლებთ. ამიტომ ძალიან ხშირად არის ესეთი ინფორმაციები უკვე ცხოველთა წამების შესახებ, აუცილებლად უნდა შევხვამოს, ოღონდ ცოტა მოგვიანებით, მოდი ჯერ ეს თავშესაფრის თემა ამოვწუროთ. სოფო, უხეში ფორმით დაჭერა. ხშირად არის ხოლმე, რომ მოსახლეობა აპროტესტებს, რატომღაც ეჩვენებოდათ, ადრე გამოიყენებდნენ ფაქტობრივად და მაშებს ეძახდნენ, მაშები. ჩვენთან მაშების გამოყენება კატეგორიულად აღარ ხდება. რა შეიცვალა ახლა? ანუ ის საშინელი კადრები რაც გვინახავს მაშებით რაღაც ყელში წაჭერა, გათრევა ცხოველის ძალიან დაჭერა ხდება ჰუმანური მეთოდებით, ასე ვთქვათ, ლასოთი ხდება ცხოველის დაჭერა. ეს რა არის? ეს ლასო არის, ასე ვთქვათ, ყულუფი, რომელსაც აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ტარი და მოდით განვასხვაოთ ახლა სახლის ცხოველი და ქუჩის ცხოველი. ეს ძალიან სპეციფიკა და მათი ფსიქოლოგია რადიკალურად განსხვავებული არის. ჩვენ თუ სახლის ცხოველი შეგვიძლია ძალიან მარტივად მივიდეთ, თავზე ხელი გადაუსვათ და ავიყვანოთ და ხშირად სხვათა შორის სახლის ცხოველიც გეწინააღმდეგება, როდესაც უცხო ადამიანი ხარ, რომ აიყვანო, მით უმეტეს ესეთ მოპყრობას უცხო ადამიანისგან არ არიან მიჩვეული ქუჩის ცხოველები, მათ ასე ვთქვათ, უმუშავდებათ თავდაცვითი აგრესია და თავისუფლად შეიძლება ამ აგრესიის დროს თავდაცვით, იმიტომ კი არა, რომ ცხოველი აგრესიული, არამედ მას უბრალოდ თავს იცავს ამ აგრესიით, იმიტომ რომ ეშინია. გამოცხვა რომ მუშავდება სოფო, იმიტომ ქუჩაში ალბათ ამ აგრესიას იღებენ ბავშვებიდან, ლეკვობიდანო ასე რომ ვთქვა. რა თქმა უნდა, ქუჩის ცხოველის ცხოვრება არის ძალიან მძიმე და მისი თითოეული დღე არის ბრძოლა გადარჩენისთვის და ბრძოლა თითო ლუკმისთვის. ასე დროს, როდესაც იძახებენ, ასე ვთქვათ, ჩვენ სამსახურს და უცხო ადამიანი, როდესაც მიდის მასთან და მისი ნების საწინააღმდეგოდ უცხო ადამიანი კიდებს ასე ვთქვათ ხელს რომ წაიყვანოს, დაიჭიროს, ჩასვას მისთვის უცხო ასე ვთქვათ მოწყობილობაში, მანქანაში მიიყვანოს უცხო ადგილას. ეს რა თქმა უნდა სტრესია ცხოველისთვის. შესაბამისად მას ეშინია და უმუშავდება თავდაცვითი აგრესია. ამ შემთხვევაში რომ არ დაკბინოს ასე ვთქვათ ჩვენი თანამშრომელი და მოხდეს ამ ცხოველის ასე ვთქვათ უსაფრთხოდ მოყვანა ჩვენს თავშესაფრამდე და არ დაზარალდეს არც ერთი მხარე, არის ასეთი ასე ვთქვათ მეთოდი ლასოთი დაჭერა, რომელიც არის ყულუფი თავისი ასე ვთქვათ ტარით ლასო, რომელიც ხდება შორიდან, ეს ტარი არის საკმაოდ გრძელი, შორიდან თავზე ჩამოცვა ამ ყულუფის, ასე ვთქვათ ზომაზე მომაგრება კისერზე და გაყვანა ასე ვთქვათ ცხოველს. რა თქმა უნდა, ასე დროს ცხოველი ტირის კიდევაც ეწინააღმდეგება კიდევაც, მაგრამ ეს არის ორივე მხარისთვის ერთადერთი ჰუმანური გზა, ასე ვთქვათ ცხოველის დაჭერის. თუ ცხოველი არ არის ასეთი აგრესიული და ენდობა, ძალიან ხშირად ყოფილა, როდესაც ჩვენ ძაღლს ხელითაც დაუჭერიათ ცხოველი, როდესაც ეს არის უსაფრთხო, მაგრამ როდესაც ცხოველი ასე ვთქვათ მოხატავს თავდაცვით აგრესიას, ასე დროს რა თქმა უნდა საჭირო არის იმ უსაფრთხოების ზომების დაცვა, რომ არც ცხოველი დაზიანდეს, არც ჩვენი თანამშრომელი დაზიანდეს და მოხდეს იმ ასე ვთქვათ სამუშაოს შესრულება, რაც ქვია პოპულაციის მართვის მიზნით გადმოყვანა ჩვენთან თავშესაფარში ცხოველის უსაფრთხოდ ჩატარება. კი ბატონო, ძალიან კარგი. ეს ჰუმანურ მეთოდებამდე მივედით, როგორც იქნა. საფო რა მინდა კითხო კიდე. ანუ ძაღლების თემა ისევ ასე რომ გავაგრძელოთ. თქვენთან ასევე ხვდებიან ის ძაღლები, რომლებსაც ყავდათ როდისღაც პატრონი. დიახ. მე როგორც ვიცი, აი ეს არის ძაღლისთვის განსაკუთრებული სტრესული მდგომარეობა, როდესაც პატრონი ჩააბარეს მას თავშესაფარში. ერთია რომ ქუჩის ძაღლებისთვისაც არის გარკვეული სტრესი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ ხო არიციან ჩვენ რომ სიკეთე გვინდა მათთვის და მათ ისე ხო საფრთხე არ ემუქრება და რადგანაც აი ეს თავდაცვითი ინსტინქტები ამოქმედდება ხოლმე.
და რა ხდება ამ შემთხვევაში, როდესაც აღარ უნდა პატრონს ძაღლი, ან რაღაცით ვერ გაამართლა ამ ძაღლმა მისი იმედები და მოყავთ თქვენთან თავშესაფარში. აი თანაფარდობა როგორია? ანუ თქვენთან რამდენად ხშირია ეს ასე ვთქვათ ყოფილი ის ძაღლები, რომელსაც ყავდეთ პატრონი და უბრალოდ ქუჩაში აყვანილი ძაღლები? ჩვენთანაც რა თქმა უნდა მოყავთ ცხოველები ჩასაბარებლად, მაგრამ თბილისის მუნიციპალიტეტის ძაღლების და კატების მოლაპატრონობის წესში არის ეს მკაცრად გაწერილი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პუნქტი, რა შემთხვევაში შეუძლია ჩააბაროს მეპატრონეს ჩვენთან ცხოველი და რა შემთხვევაში შეუძლია რომ ეს მიაბტოვოს, ეს არის ცხოველის ასე ვთქვათ მოვლის შეუძლებლობის ობიექტური წინაპირობები, ეს არის როდესაც ადამიანმა მიიღო სოციალურად დაუცველი სტატუსი და მისი ასე ვთქვათ ყოფა გაუარეს და ისე დონეზე რომ არ შეუძლია ცხოველს რომ უპატრონოს, თუ აქვს დამადასტურებელი საბუთი რომ ეს ხანგრძლივად ასე ვთქვათ მიდის საზღვარგარეთ, მეპატრონემ თუ ხანგრძლივი ავადმყოფობა ასევე და იძულებითი მოშორება ასე ვთქვათ პატრონის ძაღლის თუ პატრონის ხანგრძლივი ავადმყოფობა. სხვა შემთხვევაში ჩვენთან აი ეს შემთხვევაში ჩვენ ასე ვთქვათ ვიბარებთ ცხოველს. სხვა შემთხვევაში თუ ჩვენთან მოდის მეპატრონე და არ აქვს დამდგარი ასე ვთქვათ წესით განსაზღვრული მოვლაპატრონობის ობიექტური წინაპირობები, ამ შემთხვევაში ჯარიმდება პატრონი 103 მუხლით. ეს არის ხელფასის მინიმალური ოდენობის პროცენტი, 20% თუ სწორედ მახსოვს, მთლიანობაში გამოდის 8 ლარი. ძალიან მცირეა და რა თქმა უნდა როგორც იცით უკვე თბილისის საქართველოს პარლამენტში არის შესული კანონპროექტი ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ, სადაც ეს ასე ვთქვათ ჯარიმები კაცრდება. გონი კარგა ხანია შესულია, მე მინახავს თუ არ ვცდები 2 წელი დაახლოებით ეგრე მახსოვს რაღაც 2 წელი მაინც არის გასულა შესულია. შევიდა 2 წლის წინ, ერთ-ერთი ავტორი ასე ვთქვათ გახლავართ მე ამ კანონპროექტის და კომიტეტის მოსმენები გაიარა, 8 კომიტეტის მოსმენა გაიარა თუ არ ვცდები. და კომიტეტებს ჰქონდათ შენიშვნები, რომლებიც ასე ვთქვათ შემდეგ ავსახეთ ამ კანონპროექტში და შემდეგ ახლა ამ მოწვევის პარლამენტში თავიდან დეკემბერში მოხდა ინიციირება. სამუშაო ჯგუფი უკვე შექმნილი არის. მეორე ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფის მეორე შეხვედრა იგეგმება უკვე უახლოეს მომავალში. სადაც ჩართული არის რა თქმა უნდა ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ხელმძღვანელი სამუშაო ჯგუფში, ჩვენი ასე ვთქვათ წარმომადგენლები, სხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები და სხვა ორგანიზაციებიც, სადაც მუშაობენ ამ კანონპროექტზე და სხვათა შორის არის იქ გათვალისწინებული ასე ვთქვათ გამკაცრება, სხვადასხვა ასე ვთქვათ საკითხების და ჯარიმების გაზრდაც. ხო, სამწუხაროდ ჩვენ ადამიანები ძალიან უპასუხისმგებლოდ ვიქცევით ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად ადამიანს გონია, რომ ეს ცხოველი როგორც აი გასართობის სათამაშო და არა ეს პასუხისმგებლობა, მოვლა პატრონობა, რამდენი სჭირდება მას დრო, ფინანსებიც სჭირდება, არ ღირს ძაღლის კვება, სულფასოვანი კვება, აცრა, მოვლა, საკმაოდ ფინანსებთან არის ეს დაკავშირებული და ძალიან სამწუხაროა კიდე ესეთი შემთხვევები, როდესაც დაახლოებით როგორც ვიცი, თბილისში სადღაც 15% მაცხოვრებლის 15% ყავს შინაური ცხოველი, მაგრამ ყველა არცრის დროულად და ყველა არ უვლის ძაღლს დროულად, ანუ ის სტანდარტულ ყოველწლიურ აცრებს არ უკეთებს და ეს არის კიდე ძალიან სამწუხარო. ესეც გაწერილი არის მოლაპატრონობის წესში და ესეც სხვა შორის მოლაპატრონობის წესის დარღვევა არის. ეს უკვე არის თბილისში. თბილისში მოლაპატრონობის წესში არის გაწერილი. ეს ჯარიმდება? კი, მოლაპატრონობის წესის დარღვევა არის, რომელიც ასე ჯარიმდება. პირველადი ჯარიმა არის ეს 8 ლარი ჯარიმა და შემდეგ 50 ლარი არის თუ არ ვცდები განმეორებითი ჯარიმა. თუ ვთქვათ ჩვენი ასე ვთქვათ თანამშრომლები უხსნიან ხოლმე რა უნდა შეასრულონ, რითი ირღვევა მოლაპატრონობის წესი, უხსნიან ყველაფერს და შემდეგ მოსახლეობა სამის შესახებ აი ცხოველთა მოყვარულ ჯგუფებში მე როგორც ვიცი აქვთ, ვინც ასე ვთქვათ აქტიურად არის ჩართული, ხშირად ყოფილა კიდევაც ესეთი შემთხვევები, რომ ჯარიმდებიან და შემდეგ მოწმდება აუცილებლად ეს ასე ვთქვათ, რაც იყო დარღვეული, შესრულდა თუ არა და თუ არ შესრულდა, შემდეგ უკვე განმეორებით 50 ლარი არის ჯარიმა. არდა 8 ლარი ისეთი ჯარიმაა, 8 ლარად ვაქცინას უყიდის. შეიძლება არ დაჯარიმდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობის თემა პატრონის. თავარი არის ის, რომ ხდება კომუნიკაცია პატრონთან და მას ასე ვთქვათ უხსნიან.
და თუნდაც ეს 8 ლარიანი ჯარიმა რამდენიმე წლის წინ საერთოდ არ იყო, ესეც რომ არის ძალიან კარგია, იმიტომ რომ უჩნდებათ გრძნობა, რომ ასე ვთქვათ, ცხოველის ყოფას ვიღაც მოიკითხავს. აი გარის და ვიღაც შეამოწმებს. რა თქმა უნდა, ჯარიმა არის მინიმალური, თუ გაიზრდება და ეს რა თქმა უნდა უკვე სამუშაო ჯგუფმა და საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს ამაზე გადაწყვეტილება არსებული კანონპროექტის ფარგლებში, თუ გაიზრდება, მე მოხარული ვიქნები პირადად. მეც ნამდვილად სოფო კანონზე საუბრობდა აუცილებლად უნდა შევეხო იმ ერთადერთ მუხლს რომელიც გვაქვს საქართველოს კანონმდებლობაში, ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლი. სამწუხაროა, რომ ერთადერთი მუხლია და მეტი არა და გარდა ამისა აღსრულებაც არ ხდება სათანადო დონეზე. მგონი ცხოველთა დამცველებიც თანხმდებიან იმაზე, რომ საჭიროა გარკვეული ცვლილებები შევიდეს და ეს მუხლიც გამოკაცდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ძალიან გახშირებულ შემთხვევებს ცხოველთა წამების. და ეს არის წარმოუდგენელი არ ვიცი, როგორ უნდა მოაფიქრდეს ადამიანს იმ მეთოდებით, მაგალითად ლურსმიანი ჩაქუჩი თავში ურტყა ძაღლი, ხო ის ძაღლი გადაარჩინეს. ნუ კისტის თოვლზე აღარ მაქვს საუბარი, იმდენად ხშირად ხდება უკვე. ერთი მხრივ გესმის, რომ ესეთი შემთხვევები ხდება მაშინ ისეთ ადგილას, სადაც სხვა თვალი ნაკლებად ხედავს. და იმის ალბათობაც ისეთი თქვა კამერები არაყენია, შეიძლება აიდენტიფიცირება ვერ მოხდეს, პასუხისგებაში ვერ მიეცეს ადამიანი, მაგრამ პასუხისგებაშიც მიეცება, როგორც მახსოვს, რაღაც მინიმალური 500 ლარის ჯარიმა უწევს, ხო? პირველ შემთხვევაში. სასამართლოს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებით ხდება ეს ჯარიმა, თუ ასე ვთქვათ, პატიმრობის შეფარდება. 2 წლამდე არის გონი პატიმრობა, მაქსიმუმი შემთხვევა. სოფ როგორ ფიქრობ, აი რა ცვლილებები უნდა შევიდეს ის, რომ ეს გახშირება, ეს არ არის მხოლოდ ცხოველის პრობლემა, ცხოველის წამება, იმიტომ რომ აქ გვაქვს ჩვენ მეორე მხარე, ადამიანი, რომელიც ძალადობს ცხოველზე, რომელიც ესეთი გახმაურებული შემთხვევა იყო რამდენიმე თვის წინ თუ გახსოვს, ლეკვი დაჭერს ფაქტობრივ, არ ვიცი რა სიტყვა ვთქვა, დაანაწევრეს ლეკვის სხეული. გარდა ამისა წელს იყო შემთხვევა, როდესაც აი იმ ძაღლს გაუმართლა რაღაცნაირად და გადარჩა, ძუა გამოაბეს ყელზე და აი ესე აწამებდნენ არასრულწლოვნები იყვნენ, ამდენადაც ვიცით. ანუ კეთილი ადამიანების იმედად ხდება ამ კანონის აღსრულება, მე როგორც ვაკვირდება, აი ვიღაცამ შენიშნა და რაღაცნაირად გადაარჩინა ის ცხოველი. ანუ რა ცვლილებები უნდა შევიდეს, როგორ უნდა გამოკაცდეს, იმიტომ რომ მე წავიკითხე რაღაც ფსიქოლოგების მოსაზრებები ამ თემაზე, სადაც ისინი საუბრობენ, რომ მხოლოდ ამ ცხოველით არ შეიძლება დამთავრდეს ის წამება, ის ადამიანი შესაძლოა მე უკვე ადამიანზეც გადავიდეს, ადამიანის მიმართ აგრესიის გამოხატვაზეც გადავიდეს. დაგეთანხმები აბსოლუტურად ფსიქოლოგების დასკვნასთან დაკავშირებით. ნამდვილად აქვს ასეთი მოსაზრება და ეს არის არაერთი ფაქტით დადასტურებული, რომ როდესაც იწყებენ ცხოველი, ასე ვთქვათ, არის მით უმეტეს ლეკვი დაუცველი არსება, რომელსაც არ შეუძლია თავი გადაირჩინოს, ან თუნდაც საშუალად დაუძახოს ვიღაცას. ეს არის ასე ვთქვათ, როდესაც ხდება დაუცველ არსებაზე ძალადობა, მას აუცილებლად მოყვება ხოლმე ასე ვთქვათ, განვითარება, თუ არ მოხერხდა იმ წუთას, ასე ვთქვათ, იმ არასრულწლოვანი თუ არის მით უმეტეს, ან მცირეწლოვანი არის მისთვის შესაბამისი დახმარების აღმოჩენა, ფსიქოლოგიური დახმარებას გულისხმობ. აქვს ასევე მეორე მხარე, ისინი, ვინც ასე ვთქვათ, ძალადობენ ადამიანებზე, ისინიც აუცილებლად შემდეგ ძალადობენ ხოლმე ცხოველებზე. ანუ ეს ორი რაღაც ერთმანეთთან არის საკმაოდ ასე ვთქვათ, ბმაში ერთმანეთთან და ამ საკუთარი აგრესიის, ასე ვთქვათ, გამოხატვას ყოველთვის ცდილობენ დაუცველ არსებაზე. იწყებენ ცხოველით, ან შეიძლება აგრძელებენ ცხოველით. მუხლი, ერთადერთი მუხლი, რომელიც ცხოველის წვალებასთან და წამებასთან დაკავშირებით გვაქვს, ეს არის სისხლის სამართლის 259 მუხლი, რომელიც მე ვთვლი, რომ არ არის, ასე ვთქვათ, გამართული და არ არის, ასე ვთქვათ, მუშა მუხლი. მისი აღსრულებაც საკმაოდ იშვიათად ხდება და ძირითადად, ასე ვთქვათ, ჯარიმით შემოიფარგლებიან ხოლმე. ასევე მე გავეცანი სტატისტიკურ მონაცემებს, რომ ბოლო პერიოდში უკვე იკლო ამ მუხლის, ასე ვთქვათ, აღსრულებაზე მიმართვიანობა, რაც ჩემი აზრით გამოწვეული არის იმით, არა, ასე ვთქვათ, ძალადობის ფაქტებმა რომ იკლო, არამედ იმით, რომ უბრალოდ
არ აქვთ ასე ვთქვათ იმედი რომ ან საქმე აღიძრება ან ბოლომდე მივა ან აღსრულდება ასე ვთქვათ ბოლომდე და იქნება ბოლომდე ასე ვთქვათ სისრულეში მოყვანილი ამ მუხლით გაწერილი სანქციები. გამკაცრებას აუცილებლად საჭიროებს იგივე რომ ავიღოთ საზღვარგარეთის მაგალითები. ჯარიმა არის ბევრად უფრო დიდი და ასე ვთქვათ პატიმრობასაც გულისხმობს საკმაოდ არა 2 წლიანს, არამედ 5-10 წლიანს და ზოგ შემთხვევაში მეცაც კი. ევროპის ქვეყნებში. კი, კანონპროექტშიც ასევე გაწერილი არის კიდევ ამ მუხლის პრობლემა არის ის რომ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტულად გაწერილი რას ნიშნავს ან წვალება ან წამება. ხო, ანუ ყველაზე ხშირად ფიქრობენ რომ მაინდამით ფიზიკური შეხება არის ეს არა და სხვა ფორმებიც არსებობს ცხოველის წამების. არა, ანუ შეიძლება შიოდეს, წყუროდეს, ხო ესეც კი, შიმშილით სიკვდილი, წყურვილით სიკვდილი, ასე ვთქვათ, მუდმივად დაბრუნებულ მდგომარეობაში ყოფნა. ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, ქვეყანაში ითვლება, რომ ცხოველი, როდესაც მუდმივად დაბრუნებულ მდგომარეობაში არის, ეს არის სასტიკი მოპყრობა. ცემა ცხოველისთვის, ასე ვთქვათ, სასტიკი მოპყრობა არის, დასახიჩრება მისი და ასე შემდეგ. არის გაწერილი ამ კანონპროექტში, რაც ნიშნავს ცხოველის წამება. იმიტომ რომ დღევანდელი რეგულაციით ეს არ არის საერთოდ განსაზღვრული, ანუ კონკრეტულად განისაზღვრება რა შეიძლება მიიჩნეოდეს ცხოველის წამებად, გამკაცრებული არის, დამატებული არის, ასე ვთქვათ, ცხოველთა ორთაბრძოლების მოპყრობა, რომ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი გახდეს. დღეს სამწუხაროდ არსებული რეგულაციით თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აკრძალულია ცხოველთა ორთაბრძოლების მოპყრობა, მაგრამ არც ჯარიმა და არც არანაირ, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას ეს არ გულისხმობს. კანონპროექტში არის დამატებული ეს მუხლი და გაზრდილი არის, ასე ვთქვათ, სანქციები. კარგი, სოფო, 2 წუთი გვჩება და ეს 2 წუთი მინდა ახლა გამოვიყენო იმისთვის, რომ მითხრა მუნიციპალიტეტი რა სერვისებს ამატებს. დიახ, ჩვენ მუნიციპალიტეტი ძალიან ცუდად თქვი, მუნიციპალური თავშესაფარი. მუნიციპალურ თავშესაფარში ძალიან ბევრი სასიკეთო სიახლე მოხდა, როდესაც ახალი ხელმძღვანელობა და ახალი მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, მოვიდა და ჩვენ გავზარდეთ სტერილიზაცია კასტრაციის რიცხვი, ადრე თუ კეთდებოდა საშუალოდ 5-6 სტერილიზაცია კასტრაცია დღეში. დღეს 17-ს ვაკეთებთ, დღეში სტაბილურად 15-17, ასე ვთქვათ, ოპერაცია სრულდება. ასე ვთქვათ, შემცირდა ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, ადმინისტრაცია და შტატები ემატება თავშესაფარს და დაგვემატება ძალიან მალე კინოლოგები, ვეტერინარები, ფერსლები, გვემატება ახალი საოპერაციო, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, უფრო აქტიურად ჩავატაროთ პოპულაციის მართვის, ასე ვთქვათ, პროცედურები. ასევე გვექნება სპეციალური გასასეირნებელი სივრცე, ცოტა ხანში მოეწყობა, სადაც შეუძლიათ მოვიდნენ, ასე ვთქვათ, მოხალისეები და დაგვეხმარონ ჩვენი 4 ფეხა მეგობრების გასეირნებაში. და ასევე ჩვენთან შესაძლებელი არის პატრონიანი ცხოველების, ასე ვთქვათ, დაჭიბვა, იდენტიფიცირება, სტერილიზაცია, კასტრაცია. ძალიან დიდი მადლობა, სოფო. ჩვენის თემა მე მგონი კიდე დავქჩა და ვერ ამოვწურეთ. იმედია ძალიან საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლისთვის, ანუ უნდა დარეკონ 112-ზე, ხო? დიახ, და მოითხოვონ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში გადამისამართება. ძალიან დიდი მადლობა, სოფო, დიდი მადლობა გიხდით. შემდეგ შეხვედრამდე.